დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. აი ეს ხიარო. ძალიან გახარებულები ვარ. ძალიან გახარებულები. დაგვიბრუნდა ჩვენ. იმიტომ რომ იქა ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მონატრებული ადამიანი. ოლესებში ბრძინავს. კი ბატონო, იქიდან ანა ხოშ მომივიწვიოთ გარე. შემოდი აბა. თუ არ მოიწვი თვითონ შემოგვიარდი. National Geographic-ის საქართველოს სამეფო რედაქტორი ლევან გოთხუზი. გამარჯობა ლევან, მოგესალმები, ძალიან მომენიჭა. ზოგი შენი ზედოთი თუ იმჟევე წინმდი ჟურნალისტ საქმეები. რატომ, რატომ? Ну, უკვე ეკიპირება, აღჭურვილობა. მეორე საინტერესო ამბები მაქვს და ამის მოყოლას მინდოდა როგორც წო. დაიწყეთ რო არ დავიწყო. ხო, მინდა რომ აყურებელს უთხრა. ჟურნალს კითხულობ, მოგვიყევი. არა, არა, ეხლა იქნება ვერ მოგიყვა, მინდა რომ უნდა დავუტოვოთ სულში ცოტა დააგვიანა სტამბიდან, ამიტომ მინდა ყველა მოყურებელს დიდი ბოდიში უთხრა, რომ დააგვიანა და ეხლა დაიწყება, ხო, ეხლა დაიწყება დარიგება, სამწუხაროდ ეგრე არის. საქართველოს საზღვრებს გარეთ როდესაც ხდება ხოლმე, ყოველთვის გაუთვალისწინებელი მომენტები არის. ახალი ნომერი კოალა. სადე და რაღაც წელი გადავტო. ახალი ნომერი გამოიყურება ესე, ანუ ნოემბრის ნომერი. მის გარეკანზე გამოვიტანეთ ნიგერიელი ძალიან კარგი ეს ლამაზი ადამიანის პორტრეტი, ხო? და სანამ თვითონ გეტყოდით თქვა საინტერესო ამბებზე, თვითონ ჟურნალის გარშემო ვილაპარაკებდი, მინდა რომ მაყურებელს ვუთხრა ერთი სასიამოვნო ახალი ამბის შესახებ, რომ ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ძველ ჟურნალებზე, რომელიც პრაქტიკულად არ გვჩებოდა. Ну, შეუკვეთეთ ცოტა, ასე ვთქვათ, ეგზემპლარები და ექსკლუზიურად GPS-ის აფთიაქების ქსელში იყიდება უკვე, ანუ ერთადერთი ადგილი არის ექსკლუზიურად GPS-ში, სადაც იყიდება ძველი ნომრები. ჩემმა ძმა ბრამდი ლევან დააბრუნე. კი. Да, შეგიძლიათ ხოშოშ ფასდაკლებით, რა თქმა უნდა, ну ახალ ნომერთან შედარებით, შეგიძლიათ ვისაც თქვა შეფსება უნდა თავისი კოლექციისა. მე-13 ნომერი არის ეს, 13-ზე გაჩერება არ შეიძლება, მე-14-ზე გადავდო. კი, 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 14-12 იყიდი თავისუფლად რა. ნამდვილად ეტყობა ახლა მე-13. ნამდვილად. სალი მაგალია. გაჩუდი. მინდა გითხრათ, რომ თვითონ ჟურნალში იპოვით, ძალიან საინტერესო ხა ანონსიდაც იყო და ძალიან საინტერესო ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი სტატია არის. მიწათმოქმედება და რელიგია, სხვათაშორის, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ესე იგი გამდიდრებული არის იმითი, რა ქვია, არაჩვეულებრივი ფოტო მასალით, მაგრამ მთელი მარილი მდგომარეობს იმაში, რომ არც თუ ისე დიდი ხნის წინ არქეოლოგიური გათხრების დროს აღმოაჩინეს თურქეთში, ესე იგი გობეკლი თეფე არის ესეთი ადგილი და აღმოაჩინეს ნახევრამდე რომ გათხარეს უკვე და აღმოაჩინეს ტაძარი. აღმოჩნდა რომ ტაძარი არის აშენებული 7000 წლით ადრე ვიდრე გიზას პირამიდები. ანუ ეს, მაგრამ ეს თავისთავად არქეოლოგიური აღმოჩენა თავისთავად რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს ის პერიოდია, ხო ხო, გაითვალისწინეთ, როდესაც ადამიანი მომთაბარე შემგროვებელ ცხოვრებას ეწევა. და უცებ აღმოჩნდა უზარმაზარი კომპლექსი, რომელიც არის თაუნჰენჯზე უფრო ძველი. არა, ლამაზი ეს ერთია, მაგრამ მთელი გაუგებრობა მდგომარეობს იმაში, რომ ძალიან ბევრი ამოაყირავა ყველაფერი, ესე იგი ჩვენ წარმოგდენაში. კი. და რატომ? იმიტომ რომ ძირითადად ერთ-ერთი მომენტი არის, რომ ჩვენ ვიცით გავრცელებული თანამედროვე სამეცნიერო თეორიის მიხედვით, რომ ჯერ ყალიბდება, ვთქვათ, მიწათმოქმედება, ყალიბდება ადამიანი, მისი კულტურა და შემდეგ ჩნდება რელიგია. რაღაც ათვლის წერტილი ხო არსებობს. და შემდეგ ჩნდება რელიგია. აქ უცებ უკუნობა ხდება ეს ყველაფერი, ანუ გაუგებარია უკვე მიწათმოქმედება გამოიწვია რელიგიის გაჩენან თუ პირიქით. და ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი და ისო და რაც თავარი არ არსებობდა მაგ დროს ბორბალი არ არსებობდა, ვთქვათ, ესენი რა ქვია, სამშენებლო ტექნოლოგიები. ზუსტად ეს დაახლოებით იმას გავსრო, თითქოს ადამიანმა საჭრეთელი აიღოს და მარტო საჭრეთელით Boeing 747 გამოჩორკნოს, რომელიც დაფრინავს, რაც თავარია რა. სრული მისტიკით არის მოცული სხვათაშორის ეს ამბავი და ძალიან საინტერესოა და თვითონ როგორც National Geographic-ს უყვარს ხოლმე, ძალიან ბევრი დიაგრამებით, ძალიან ბევრი ესეთი დეტალური ინფორმაციით არის მოცემული. ცხადია, მე დეტალებში არ შევალ მაინც, იმიტომ რომ დაუტო ეს არის წინა სტატია და რეალური ფოტო. და ეს არის მაგისი წინა სტატია, სხვათაშორის იმას რა ქვია, ვულკანებთან დაკავშირებით. ხა National Geographic ძალიან უყვარს ვულკანები. ვულკანი თავისთავად ძალიან საინტერესოა. ეს ადამიანი სად მიაბიჯებს? ვულკანზე.
Ai zustat extremaluri თავგადასავლების და მეცნიერების გადაკვეთის საუკეთესო მაგალითი არის ეს სტატია. Ეხლა მე ვერაფრით ვერ წარმომიდგენია, მიუხედავად იმისა, რომ რისკიანი ადამიანი ვარ, ვერაფრით ვერ წარმომიდგენია, ეხლა მან ჩასვლა გარდა მაგისა, აირები არის იქ მომწამლავი და ნუ ასეთი მარტივი არ არის. ვულკანი სხვათაშორის მოქმედი ვულკანი ნანახი მაქვს ერთადერთხელ ჩემს ცხოვრებაში კოსტარიკაში. ვიცოდი არენალის ვულკანი ქვია, ვიცოდით რომ ის არის მოქმედი, მაგრამ მის ქვემოთ არის პარკი გაშენებული და ეს ვულკანის მაგმა აცხელებს დიდი რაოდენობით წყალს. Და პატარა ედემის ბაღი აქვს შექმნილი, სადაც ბასეინებია მცხელი წყლით და ტურისტები უკაცრავად აუზები და ტურისტები მიდიან და ვთქვათ აქ ამ ბაღში არიან. ვიცოდით რომ ეს ვულკანი არის მოქმედი, მაგრამ რა თქმა უნდა ვერასოდეს ვერ განსაზღვრავ როდის ამოხეთქავს. Მე და ჩემი კოლეგები, მეგობრები, რომლებიც ვიყავით იქ, ზუსტად ის ბედნიერი წუთები იყო, როდესაც დაიწყო ამოფრქვევა, ნემისი რა ქვია, ლავის. ეს ახალ ხალხს ძალიანულია. კოსტარიკაში, კოსტარიკაში არა, ჩვენ გადაღებული არ არის, უბრალოდ საილუსტრაციოც მინდა. იცი რა, ჩვენი ფოტოები რა თქმა უნდა ვერ შეედრება National Geographic-ის პროფესიონალი ფოტოგრაფების გადაღებას, მაგრამ მაინც მაქვს რაღაცა ფოტოები, ასეთი დრამატული არ იყო, ცხადია, მაგრამ ჩვენ თვალს წინ დაიწყო ამოფრქვევა და ნუ ეს ლავის გადმოსვლა. ფერები ესე ხო, ნამდვილად ესეთი ფერი არის, ნამდვილად ესეთი ფერი არის და არ ვიცი რომელ კამერაში უნდა მივანათო. იცი რა, რაღაცა მომენტში ევაკუაცია დაიწყეს, იმიტომ რომ იმდენად ძლიერი ჯერ მიწისძვრა იყო, უზარმაზარი გრხუნი და ყველა გავცვიდეს და ნუ ევაკუაცია დაიწყო, შემდეგ შენელდა სავით და მოკლედ ჩვენ ქართველები როგორც რისკიანები არ წამოვედით იქიდან. და მინდა გითხრათ რომ მაშინ გამიჩნდა აზრი რომ აი რა კარგი იქნებოდა რომ იქ ყოფილიყავით, თუმცა რა თქმა უნდა ხო ეს სისულელეა ვინ შემიშვებდა, იმიტომ რომ ყოველთვის ხდება ხოლმე და მთელი აი ამ თვითონ ვულკანის ადგილას და ხდება ხოლმე ხო ყველაფერი დეტალურად აქ აღწერილი არის, სხვათაშორის როგორ წარმოიშობა რა ვულკანები არის, რა ტიპის ვულკანებია, რამდენად საშიში არის და დღესაც ნუ ესეთი რამდენიმე წერტილი არის მსოფლიოში რომელიც აქტიური ვულკანის ეს არის რა ქვია და თავისთავად რომ საშიშია, ნუ საშიშია ეს ნო ჯიოგრაფიკის ერთ-ერთი კიდე მთავარი ღირსება არის ომის ფოტოგრაფია და აი ცხელ წერტილებში ამოგზაუროს მკითხველი, ხო? ა და ამ ნომერშიც ერთ-ერთი ასეთი სტატია არის. ნიგერიასთან დაკავშირებული სტატია არის. სხვათაშორის ძალიან საინტერესოა და Facebook-ზე დავიწერე ვიღაცა ერთ-ერთმა ჩვენმა დამლაიქებელმა ბჭყალებში, არ ვიცი ქართულად როგორ დათარგმნა, მომწონებელმა. როდესაც ეს ყდა გამოვიდა Facebook-ზე, რომ მალე გამოდის რეკლამა, ერთ-ერთმა დაწერა რა თქმა უნდა ალბათ ხუმრობით, რომ კარგიო რა ჩვენი გაგჭირვებია, ხა რა დროს ნიგერია არისო. რეალურად მინდა ეს თული რო ეს რა თქმა უნდა ხუმრობით არის ნათქვამი, მაგრამ ალბათ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც გონიათ რომ ეს ასეა. მაგრამ თუ წაიკითხავთ, ნახავთ რომ ძალიან ახლოს არის ჩვენთან თელის პრობლემები და არც თუ ისე ჩვენ დიდხნის წარსულთან. Da, უკვე სხვანაირად აფასებ ასეთ სტატიებს, რომ კითხულობ, სხვა შეიძლება არ არის დრამატული და ესეთი რა ქვია, ტრაგიკული სტატია, ძალიან საინტერესო თიკითხება ნიგერიაზე. ადამიანები რომლებიც გაჭედილები არიან, ქვეყნები რომლებიც გაჭედილები არიან 90-იან წლებში უსასრულოდ და აი რომ ვერ გამოდიან აქიდან და როდესაც ამ ჩვენი გადასახედიდან რო უყურეთ რა გამოვიარეთ და უცებ ნახტომი გვაქვს შედარებით უფრო უკეთეს სიმაში, ხო, სიტუაციაში ახლა აღარავინ გვესურის კალაშნიკოს ქუჩაში და ნორმალურად ავარ ამ თვალსაზრისით და ადამიანები და ქვეყნები რომლებიც ათეულობით წლებია აი ამ მდგომარეობაში არიან და სხვათაშორის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ბევრ პარალელს პოულობდა საერთოდ ამ გლობალიზაციის ეპოქაში. აღარ არის უკვე დაიკარგა იცი, წარმოგიდგენია იმაზე რომ ხა ჩემი გამჭირვებია და იქ რა ხდება საინტერესო არ არის. აი ეს კადრი ერთ-ერთ ჰოლივუდურ ფილმს მახსენებს და ნახეთ, გახსოვთ ტორნადო? ტორნადოებს რო დასდევენ. ბევრია, ბევრი. ესეც ძალიან საინტერესო სტატია არის და ესეთი ხსოვნისად მიმიზღული სტატია არის, იმიტომ რომ ავტორი დაიკუპა ტორნადოების დროს, ზუსტად ამ ტორნადოზე მუშაობის დროს. როგორც იცით, ასევე National Geographic-ის ძალიან საყვარელი თემა არის ტორნადოები, ქარიშხლები და ყველაფერი რაც დაკავშირებული არის თან, კი, და ამას თავისი სერიოზული გამოკვლევა ჭირდება, იმიტომ რომ ტორნადო ძალიან დიდი რაოდენობის ადამიანებს კლავს ემაში, რა ქვია, ორივე ამერიკაში, ასე ვთქვათ, ორივე კონტინენტზე. საბედნიეროდ, ჩვენ და საბედნიეროდ, ჩვენ ისეთ გეოგრაფიულ რეგიონში ვართ, რომ ტორნადოები, რა თქმა უნდა, არ, თუმცა ქარიშხლები არის ხოლმე ჩვენთან, ხო? და მაგრამ ამერიკაში და შინუბელებს ეს არის ძალიან ესეთი რა ქვია განსაკუთრებით ზღვასთან სიახლოს ძალიან პრობლემატური. პატარა სადღაც ჩოს ჩამოვა, მაგრამ ეს ტრადიციული პატარა არის და თქვა ესე დიდ საფრთხეს არ წარმოადგენს, თუმცა ჩვენთან ახლა ქარიშხლის მსგავსად აჭარაში ხო მე ბოლო გვერდით ნუ ინგლისის პრემიერ ლიგის ლოგო აქვს და კოალებს მინდა კითხო, იმიტომ რომ ძალიან დიდი მასალა აქვს კოალებს. ყველა სხვა კოალები. კოალები უყარს ყველას. რაღაც ემუქრება ხალხს. კი, ემუქრება სამწუხაროდ ერთ-ერთი საინტერესო სტატია არის და თქვენ
იცით რომ National Geographic-ი სარცერტი ჟურნალი არ გამოდის თუ ერთი კომაგი ხო ერთი სტატია თუ არ არის ცხოველებზე და ნუ რატო აქვს მანჟეტები თუ რაღაცა ხელები დაბმული ამათ ვეკოლი ეს არის ძალიან საყვარელი ფოტო რომელიც იხსნება ეს სტატია ეს ორი კოალას უსაყვარლესი კოალას ფოტო კოალა ყველამ იცის და მაყურებელმაც იცის რომ მხოლოდ ავსტრალიაში არის და მიუხედავად იმისა რომ ძალიან საყვარელი ცხოველები არიან მათ გადაშენების საფრთხე მოხდება ადამიანები ხოცავენ იჭრებიან მათ არა არა არ იჭმება უბრალოდ იჭრებიან მათ საცხოვრებელ ტერიტორიაზე ითვისებენ ახალ და ახალ საკვე ტერიტორიებს კი ნამდვილად სხვათაშორის გზა ეხლა ძალიან საინტერესო იყო გელა წინა ბლოკში ლაპარაკობ და უსაფრთხო მოძრაობაზე ავსტრალიაში და რა გადმოგიხდება ეხლა ეს შუა გზაზე დაიმტრევი აბა რამდენი ეს გადმოგიხდება ეს სამწუხარო ფოტო ზუსტად აი მისი საგზაო შემთხვევის ფერბლი კოალები და სხვათაშორის საინტერესო რა არის რომ ეს მიუხედავად იმისა რომ ჩვენ კოალა არ აკვავს საქართველოში ძალიან გავს ბევრ შემთხვევაში თვითონ პრობლემა ჩვენს პრობლემებს ცხოველები და გზაზე უსაფრთხოება ვინც განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოსკენ მიდის ხოლმე და ღამე მოგზაურობს ხშირად წრულწრული ცხოველები იქნება სკურდღელი იქნება თუტურა გადარბიან ხოლმე და ხშირად მინახავს კატანილიც კი ნუ ეხლა ასეთი პრობლემა ჩვენთან ამ კუთხით არ დგას ჩვენთან უფრო ადამიანებთან დაკავშირებული პრობლემებია რაც გელალაპარაკობდა წინა ბლოგში თავისთავად ძალიან საინტერესო და საყვარელი სტატია არის ურჩევს უყოლას გადაიკითხოს და რა ვიცი ყოველას ბუნებრივი ქცევა ჩაეხუტოს დედას ან მოვლას ისინი არავის გვანანო ნახეთ რა საყვარელი ფოტო თავზე რო ასის ხო? ხო, რომ ამ დროს მომლელი კბილებს იხეხავს იქ თავის აკუმტარი დაკავებული და კოალა აზის უბრალოდ კისერს, იმიტომ რომ მას ციცბას ჭირდება. თავისთავად მე ვთვლი რომ ეს ნომერი, იმიტომაც მინდოდა რომ მომეტანა თქვა დღეს და ყოველ ნომერზე ხო არ ვივლი რომ არა, ნუ მაინც. იმიტომ მინდოდა რომ პრინციპში საკმარისად საინტერესო არის, კარგი ნომერი არის, ჩემი საყვარელი ნომერი არის ერთ-ერთი განსაკუთრებით აი ამ გობეკლი თეფეს. არქეოლოგიური აღმოჩენების შედეგად არა არა სამწუხაროდ ეს შემთხვევა არის ყოველთვის ეს შემთხვევა არ არის როდესაც თქვათ მე ეს თვალი და არა მაგნანახი სამწუხაროდ უნდა ითქვას სულ მინდოდა წასვლა და სულ მინდოდა ნახვა იმიტომ რომ ძალიან მისტიკური ადგილი არის ძალიან ესეთი ბევრი აუხსნელი რამ არის იკვეთება რელიგიასთან იკვეთება ჩვენ წარმოდგენებთან თავდაყი რა აყენებს ბევრ რამეს და კვლევა ახალი დაწყებულია ისევე როგორც თოუჰენში მაგალითად ბევრ კითხვას არ აქვს გაცემული პასუხი ისევე როგორც გიზას პირამიდებზე ბევრ კითხვას არ აქვს გაცემული პასუხი. ეს კიდევ უფრო მისტიკური არის, იმიტომ რომ სულ ახალი აღმოჩენილი, ანუ სულ ახალი შედარებით ახალი, რა თქმა უნდა, და ფუნდამენტურ საკითხებს აყენებს თავდაყირა. და მე მგონი რომ ძალიან ისიამოვნებს კითხველი ამის ამ სტატიით განსაკუთრებით. და შევეცადეთ რომ ეს ყოფილიყო კარგად თარგმნილი, კარგად ესეთი რომ წყალივით იკითხებოდეს, თუმცა თითქოს არ შეფოთული. კი, თუმცა თვითონ უნდა ითქვას, რომ საკმარისად მძიმე სტატია იყო ორიგინალი, იმიტომ რომ ეთყობა უფრო სპეციალისტზე იყო გათვლილი ვიდრე ემაზე, რა ქვია, რიგით მკითხველზე. ჩვენ ვეცადეთ, რომ ეს ტონი უფრო დაგვეწია და უფრო მეტი განმარტებით, ასე ვთქვათ, ჩვენი მკითხველისთვის შეგვეთავაზებინა და ძალიან მე ვთვლი, რომ საინტერესო და კარგი გამოვიდა. ლა, თუ ამოწურა რაღაც top თემები იქნებ, კიდევ ერთხელ და ვთქვათ, არაერთხელ ვისაუბროთ, აი იგივე გამოწერის საშუალებებზე თუ გავრცელებადობაზე. კიდევ ერთი დამატებითი, ანუ აქამდე გამოწერა შეიძლებოდა ვისაც Silk TV აქვს ჩვეულებრივ, ბანერი არის იქ ძალიან მარტივად მოსაბწნებელი და ეგრეთ წოდებულ OK-ის დააჭერდი პულტიდან და გამოიწერდი. შეიძლებოდა ჩვენი ვებსაიტიდან გამოწერა პირდაპირ შესვლა და კიდე ახლა უფრო კიდე გამარტივდა, იმიტომ რომ Silk TV ტელეფონი, ვისაც გაქვს სახლში, სახლის ტელეფონი 2100-ზე რეკავ, დიეზი 4, ან თუ გინდა დიეზ 4-ს უნდა იმახსოვრებ, 2100-ზე რეკავ, ელოდები ოპერატორს, ეუბნები მინდა გამოწერა National Geographic-ის 5 ლარი ღირს თითო ჟურნალი და ეს ემატება შენ სატელეფონო იმას, რა ქვია, სააბონემენტო. სააბონ, ასე რომ ვერც გრძნო. ძალიან მარტივი არის, ამიტომ ეს არის, რა ქვია, მე მგონი ვურჩევ ადამიანებს, რომ და ტელეფონი ახლა უმრავლესობას ჩვენ თბილისში სხვა კომპანიებიც არიან შედარებით პატარა, მაგრამ უმრავლესობას Silk.net-ის ტელეფონები გვაქვს, ქალაქის ქსელი აბსოლუტურად 2100-ზე რეკავ და იწერ პრობლემის გარეშე და იმავე თვეს მოგდის ჟურნალი პრობლემის გარეშე პოსტას მოაქვს და ჩვენ მაგ პრობლემას მარტოდ მოიხსნით, შენ თუ შეიძლება მოგიწერ და ჩვენ გამოწერილი გვექნება, გამოწერილი გვექნება. ეს მინდა ესეთი საკითხი მაინტერესებს, ტექნიკური თუ რაღაცნაირი. აი ეს სტატიები.
ეს სხვა ქვეყნებში შეგხვდებათ? აი ამ ჟურნალში თუ ჩვენი რეპორტიორები დადიან და ამ ინფორმაციებს მოიტოვებენ. ესე იგი, სტატიების ძირითადი რაოდენობა მსოფლიოში ერთდროულად გამოდის 99%-ში. მთავარი თემები, ხუთი ძირითადი სტატია არის ხოლმე ან 6, აქედან 3 აუცილებლად უნდა იყოს მსოფლიოში სინქრონიზებული. დანარჩენებში უფრო თავისუფალი ხარ. შეგიძლია შეარჩიო ძველი შედარებით სტატია წამოიღო, რომელიც ქართულ კითხვას არ, ნუ ძველს მეგულისხმობ თქვა 1 წლის წინანდელი და National Geographic ნიუსებზე ეგრეთ წოდებული მიბული არ არის, ენციკლოპედიასავით არის, ასე რომ არ ძველდება. შეგიძლია შეარჩიო და ამას რა თქმა უნდა ქართული მასალაც ემატება, რომელსაც კიდე აქტუალური. ქართული მასალა საქართველოდანაც. საქართველოდანაც, რომელსაც 2014-ში ძალიან დავწვირთავთ უკვე ქართული მასალით და ბევრ სიურპრიზებს ვუმზადებთ კითხოს, სხვათა შორის სპორტიდანაც და შენთან ინტერვიუ დამჭირდება, რომ იცოდე, იმიტომ რომ ერთ-ერთ სტატიას ვწერ. მაგრამ სპორტზე? კი ბატონო. შენ ძალიან წინ მიდიხარ უკვე, არ პრემიერ ლიგა უკან, სპორტზე სტატია, მე მივესამებ. სინქრონიზებული ქართული ნიუსი შეიძლება რომ მოხდეს ესე თქვა. ხადია და არა მარტო არაერთხელ მომხდარა. ეხლა სხვათა შორის ძალიან დიდი მადლობა ეს რო თქვი, იმიტომ რომ ეხლა ძალიან სერიოზული აღმოჩენა. აი ეგ მინდა და მოგეთქვა როგორ გამიხარდა, იმიტომ რომ მე დამაყობი იმდენად ამბით რომ მიხარია და ეს ეს ახალი თავისკალა რომელიც კიდევ უფრო ცვლის ჩვენ წარმოადგენელს ადამიანის განსახლების შესახებ, New York Times-ში იყო, უკვე CNN-ზე იყო, უკვე ძალიან გაფართოვდა. ყველა მოყდამ გამოიყენა ეს ამბები და ჩვენი ყველიყნა. არა, ჩვენ ველოდებით ხოლმე ნიუსი ჩაცხრება შემდეგ კარგად გამოკვლევ აა სუფერ, ასე ვთქვათ, სტატიას თავაზობთ ხოლმე, შემდეგ უკვე იმას რა ვიკითხოს. იმაზე არ არის გაფრთხილი ოპერატიული მასალა და ანალიზებაზე უკვე. და სტატიები National Geographic-შიდაც გამოქვეყნა ღონ ვებსაიტზე. თორე ზეზვადამზია თავის დროზე ყდაზე იყო თქვენ გახსოვთ კიდევ. კი, კი, კი. ძალიან გადავაჭარბეთ დროს, იმიტომ რომ მაგას გვეთყოდნენ ლევან, უგეში კიდე გვაქვს 2 წუთი. ძალიან კარგი, თუ 2 წუთი გვაქვს. ვთქვი რა მეგი. არა, უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა მაყურებელმა ვინც ვერ მოახერხა და წინა 12 ნომერიდან რომელიმე ვერ GPS-ის აფთიაქების ქსელში მთელი საქართველოს მასშტაბის სხვათა შორის დევს შეგიძლიათ მიხვიდეთ და ფასდაკლებით ხუთ ლარად რამდენად თუ სწორად მახსოვს მარკეტინგი მომკლავს თუ თუ მე რა შეგვიშავა მაგრამ მაშინ უიძა არა რა უზუსტია თვითონ ეწვია ფასიქვე მე ეს ხო ერთი თვის მერე ან ორი თვის მერე უკვე წინა გამოშვება ჩაითვლება ამასაც ხომ ვერ უნახავ GPS-ის აფთიაქებში ნახავ თუ ესე იგი თუ კარგად დააქტალიერებს თუ მოიდავენ ახლაც დევს ეს მომენტიც რა თქმა უნდა დევს და არ მორჩება ვის იმიტომ რომ გაიყიდება აუცილებლად და დამატებით მოიყიდება მადლობ და დამატებით რაოდენობას ყოველთვის უკვეთავთ ხოლმე შემდეგ უკვე შემდეგ კითვისთვის და ესე არის სტელაჟი არის პირველი ნომერი რა თქმა უნდა მიმდინარე ზემოდი და ვიღაცა ვერ გამოიწერა მას ურჩევნია ყველა ერთად კონდეს უკვე კიტკით გამოსდის ასე ვთქვა ფასდაკლებით ფასდაკლებით კიტკით ფასდაკლებით შესაბამისად წავა აფთიაქში და იყიდის ხო და სხვა შეიძლება ძალიან კარგი ის არის რა ქვია მე თვითონ კანტოკაზე გავედით რა ეხა. დაიხ მე თვითონ ძალიან ახლა. არა, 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 სიკი თუ და კანტოკაზეც გავედით მე. აბა რა. ნაციონალური გეოგრაფი. ნაციონალური. გეოგრაფი. გეოგრაფი. მე ფიქრობ რომ თუ აღარ იქნება და ნუ იქნება, ჩვენ გვაქვს და დარჩენ ნომრებს შევიძინეთ. ის სხვა და შორის ამას ცოტა ხმ მართალია პირდაპირ ეთერში რომ და ცოტა ბარღვევ National Geographic-ის იმას რა ქვია, პრინციპებს, იმიტომ რომ არა არ შეიძლება ხიო თვალით პრობლემა არ შეიძლება ჩუქება ეს პრინციპი აქვს რა იყო ლევა მოგობრებო ძმობრებო პირიქით მე მაქვს უფლება გაჩუქა ხადია ხა რეთავა რედაქტორს აახლე მაგრამ მინდა რატო არ იჩუქება ეს ჟურნალი აქედან შემოსული თანხების ნაწილი აკუმულირდება ჩვენს ფონდში საქართველოსი 2015 წლიდან გეგმავთ ახალგაზრდა სტუდენტებისა და მეცნიერებების გრანტების პროგრამას ასე რომ თქვენს მიერ ნაყიდი ნებისმიერი ჟურნალი იცოდეთ რომ ეს მოხმარდება ხაზია და არ გვაქვს ფუფუნება გავუკეთე ბაჩუკო 4-ში გადაიხარ და შემიწმიეს მართ მე მომე აბარა ბევრი არ მომე 4-ში გაწესრიგე ეს ეს ფული ზამაღება ანგარიზზე გადმოგირი არნი და ფული არ მაქვს ლევან აჰა ლევან გაატარე გაატარე ეს საათი ამასაც თავის ისტორია ხო და აი ამას გაჩუქებ კიდე მანქანის კამარი ეს ის საათია აი ეს გამეროირეკავს აი ეს ვულკანის სული მაგრამ ანადაურებულები სხვა ის სხვა საათია ხო ხოზე მოგვენატრე და იქება ვერ როდეს რა რაღაცა ავის რა ის ხედა რა ის ვარ ისე მოგვენა და მიხარია შენი სტუმრობა აუცილებლად კიკით მოგვიტანე შემდეგ ხო ბევრი კიკი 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 მე ბოლოს არ უნდა გავაკეთო წავედ ეხლა ხვალამდე ნახვამდე გადასანდებო მე ვარ დიდი მადლობა პირიქით ხვალამდე